შუა დღემში დაბის მოგესალმებით ამ ბლოგში განსაკუთრებით ყურადღებით ის ადამიანები უნდა იყვნენ ვისაც თეატრი განსაკუთრებულად უყვარს და ვინ სტუდენტია კი ვინ სტუდენტია ისინიც იმიტომ რომ მოყვარულ თეატრებს საქართველოში საკმაოდ დიდი ისტორია აქვს როგორც აღმოჩნდა და ნელ-ნელა დიდი ხდება უფრო იმ ფესტივალის ისტორია რომელზეც დღეს უნდა ვისაუბროთ უკვე მეოთხე წელი არის მოყვარულ სტუდენტურ თეატრების ნამუშევრებს აფასებენ ჩვენი სტუმრები და მონაწილეობენ რა თქმა უნდა ამ ფესტივალში ფესტივალის სახელწოდება ნიღაბი და რა თქმა უნდა ესეც სიმბოლურია და მნიშვნელოვანი. თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები არიან ორგანიზატორი სამედიცინო უნივერსიტეტის რეჟისორი ნათია გუჯაბიძე, ბათუხან ერკუტი, თურქეთის თეატრალური დასის რეჟისორი. რიგითობით ქრონოლოგიურად ესე განაწილდა 2012, 2013 და 2014 წლის გამარჯვებულები შესაბამისად თამარ ჟღენტი, ქეთი ოქუაშვილი და გიორგი კაშია და ბატონი გოგითოთაძე ჟიურის წევრი. მოგესალმებით შუა დღემშვიდობის. მნიშვნელოვანია რომ სულ უფრო და უფრო მასშტაბური ხდება ფესტივალი. წელს რა ელოდება ჩვენ მაყურებელს, რომელი ქვეყნის წარმომადგენლები მიიღებენ მონაწილეობას და საქართველოდან რომელი უნივერსიტეტები წარსდგებიან მაყურებლისთვის. თან როგორც ვიცი, უკვე 2 წელია საერთაშორისო სტატუსი მიენიჭა ფესტივალს, შესაბამისად მხოლოდ საქართველოს უნივერსიტეტები და სასწავლებლები არ იღებენ მონაწილეობას. კი ბატონო. ანუ მინდა აღვნიშნო, რომ პირველ წელს, როდესაც ჩვენ შევიკრიბეთ ASTA ორგანიზაცია და მოვაწყვეთ ეს ფესტივალი, შემოიფარგლებოდა მხოლოდ თბილისით. შემდეგ წელს უკვე ჩაერთო რაიონები, როგორც ქუთაისი, ბათუმი და უკვე 2 წელია გვაქვს მოლაპარაკებები სხვადასხვა ქვეყნებთან. აი ბატონი ბათუჰანი წინა წელს თურქეთის წარმომადგენელი იყო, უკრაინა ყავდა წინა წელს და წელს ამ ჩვენ დიდ მძლავრ ფესტივალს ასე ვთქვათ ემატება ლატვიის აგრარული უნივერსიტეტი, რომელიც წელს პირველი. მათთვის წელს პირველია, ჩვენთვის არის ძალიან დიდი მოლოდინი, იმიტომ რომ ვიცით რომ ძალიან ბევრ ფესტივალში აქვთ მათ პრიზები მიღებული, ანუ საკმაოდ ისეთი კარგი თეატრი ჩამოდის. ეყოლებათ ანუ ჩვენი უნივერსიტეტების თეატრებს. გასული წლების გამოცდილებით როგორია ტენდენცია? წლიდან წლამდე რამდენად უფრო საინტერესოა ის დადგმები, რომელსაც წარმოადგენენ ხოლმე მონაწილეები? იცით როგორ არის, ძალიან დიდია მოლოდინი, იმიტომ რომ ესენი არიან სტუდენტები და მათი საოცნებო, აი ზღაპარში არიან ამ ფესტივალის პერიოდში, როგორც რა თქმა უნდა თვითონ ამბობენ და თუ ნახავთ იმ ფაქტს, რომ ხუთი უნივერსიტეტით დაიწყეთ 2012-ში და წელს უკვე მოთხოვნა 15-მდე აპლიკანტი შემოვიდა, რა თქმა უნდა ფაქტია, რომ ძალიან დიდი მოთხოვნა ამ ყველაფრის მიერ. ბატონო გოგი, თქვენ ჟიურიში პირველი წელია, რაც ხართო გასულ წელს? ანუ მოყვები თავიდან. შესაბამისად დაკვირვების საშუალება გახლავთ ჩვენი, ასე ვთქვათ, უკვდავი ჟიურის წევრი, იმიტომ რომ სტუდენტებისადმი არის ძალიან დიდი მოთხოვნა. ბატონი გოგი და ნიკოლოზ წულუკიძე ყოველთვის არის ჩვენი ჟიურის წევრები. შესაბამისად თქვენთანაც ლოგიკური იქნება ამ კითხვით რო გადმოვიდეთ. კი, რა თქმა უნდა, მე უნდა ვთქვა, რომ პირველი ფესტივალი ძალიან საინტერესო იყო, მაგრამ ყოველწლიურად ხარისხი მატულობს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და უნდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ მოგხსენებათ, ახლა მე ბევრ თეატრებთან მაქვს ურთიერთობა, თეატრალურ უნივერსიტეტთან მაქვს, იქ ჯგუფი მყავს, მე უნდა გითხრათ, რომ ხანდახან ისეთ სიურპრიზებს გვახვედრებს სწორედ მოყვარულები, რომ ეს ალბათ საჯაროდ განსახლებელი საკითხი არის. ძალიან ბევრი ადამიანი ესეთი, რომელიც აი ამ ფესტივალზე იმდენად საინტერესო აღმოჩნდა, რომ პირადად მათთან მივედი და უთხარი კიდევაც, რომ თქვენ იქნებ პროფესია გამოიცვალო და თეატრალური უნივერსიტეტში და მოხდა კიდევაც ასეთი შედეგებიც არის, ნამდვილად ძალიან საინტერესოა. მე თვითონ ძალიან მაინტერესებს და უნდა გითხრათ, რომ ორგანიზაცია იმდენად საინტერესოა და იმდენად დაინტერესებულია თვითონ სამედიცინო უნივერსიტეტის რექტორატი, რომ აი ასეთი ხანგრძლივი და მე მგონია, რომ ძალიან დიდ ხანს იქნება ეს ფესტივალი და იმედი მაქვს, რომ ჩვენებიც გააბიჯებენ საქართველოდან, ვერ ადგილას გვასახელებენ. ძალიან საინტერესო ფესტივალია. ხო, ასეთი შემთხვევა, როდესაც ფესტივალში მონაწილე თეატრალური დასი, რომელიმე უნივერსიტეტის გასცდა საქართველოს ფარგლებს გარეთ. წინა წელს დაგვიკავშირდა შვედეთის კულტურის სამინისტრო და როგორც ერთი დასი არ ხდება ჩვენთან ფესტივალზე გამარჯვება, ხდება სხვადასხვა უნივერსიტეტების სტუდენტების ნომინირება. ამიტომაც წინა წლის ნომინანტები 10 გამარჯვებული წავიყვანეთ შვედეთში თეატრალურ მასტერკლასზე და ნუ წელს ის შვედები ჩამოდიან ჩვენთან უკვე და წლევანდელი გამარჯვებულები
უკვე საქართველოს წარსულში. ერთი დასი შექმენით, ანუ გამარჯვებულები ესე გამარჯვებული. ჟურის ზედაც ეფიქრეთ. მართალია, ჟურის რთული სამუშაო აქვს წინ და შემდეგ განტვირთვა ნამდვილად დაჭირდება ჟურის წევრებს. ვინც შემოაბიჭა მაშინ საქართველოში, მოდი იმ ადამიანთან გადავინაცვლოთ შეკითხვით, როგორ გაიგო ჩვენმა სტუმარმა ზოგადად ამ ფესტივალის შესახებ და მისთვის რას ნიშნავს მონაწილეობა წლევანდელ ფესტივალში. გასულ წელსაც იყო ხო, როგორც თქვენ გამარჯვებული. Pirmelikshi mapati tu რა კარგად საუბრობ ქართული მაგა არა ჩაოლებრივია ჩვენთვის თქვენი მოსმენა ძალიან გვახარა მე ისე ჩამოსული ვიყავი საქართველოსში ესე просто და მე ვინა გავიგე რომ აქ რაღაც ფესტივალი ხდება და მეც მისახიობა ვარ თურქეთში და ჩვენს რომ მე ზველი ქართველი ვარ მე, ანუ ბათუმიდან, აჩრიდან ვარ. აი, რაშია საქმე. და მაგითომ ცოტა ქართული ვიცი. კიდე უფრო გვახარებს თქვენი სტუმრობა. და სულ მინდოდა რომ აქ მეც გავაკეთო რამე, მეც თეატრი რამე, ანუ ვითამაშოთ, მომანოცილაოთ, სულ მინდოდა და ეს დიდი შანსი გახდა რომ გავიცანე ნათ ქალბატონო ნათიას და იმის მეც ჩემი ჯგუფთან ერთად ჩემომიდე აქ, ეკვე მესამე წელი იქნება. თუ მონაცილებთ. მე უნდა გითხრათ, რომ ძალიან ნიჭიერი ადამიანია, ძალიან ნიჭიერი ადამიანია და აი ახლაც ვამჟღავნებ ამას. თელი საქართველოს სცენაში. ქართულ სტუდენტებსაც უნდა ვკითხოთ, რატომ ხაც გონია რომ იმისთვის რომ სტუდენტობა უფრო მეტად მრავალფეროვანი იყოს და ისეთ როგორცაც ჩვენ დედაჩემი ყოველთვის ისე იხსენებს ხოლმე განსაკუთრებით აღტკინებით აი სტუდენტობის წრებს, რაც ჩემს შემთხვევაში ასე არ იყო. გონია რომ ფესტივალი ნიღაბი ერთ-ერთი დამხმარე საშუალებაა ზუსტად იმისთვის რომ თქვენი სტუდენტობა ბევრად უფრო მრავალფეროვანი იყოს. ასეა. არის უფრო საინტერესო, როდესაც გაქვს საშუალება რომ მონაწილეობა მიიღო ფესტივალში ნიღაბი. ძალიან დიდი ბედნიერება სტუდენტებთან ურთიერთობა, გაცნობა და რავი, ჩემთვის დღესასწაულია ეს 10 დღე, როდესაც ეს ხდება და ისე ველოდებით ახლაც დღეებს ვითვლი რომ მალე მოვიდეს და შემართებით ვართ. ანუ მონაწილეობთ ახლა. რა წარადგენთ მაშინ ესეც გითხრათ? ანტონ ჩეხოვის მოთხრობის მიხედვით სპექტაკლის სახელწოდებით ნერვები. საინტერესოა ბატონო გოგი თემები, რასაც ყველაზე ხშირად ეხებიან არაპროფესიონალი რეჟისორები და მსახიობები. არის რაღაც ერთი ტენდენცია, ერთი მიმართულებით მიდიან თუ მაინც აკაც მრავალფეროვნება? მაინც მრავალფეროვნება და ყველა საინტერესო ის არის მათი ხედვის რაკურსი არის ძალიან საინტერესო. შეიძლება იყოს რაღაც ტრადიციული ცნობილი პიესა, მაგრამ ხედვა არის ძალიან საინტერესო, როგორ მიუდგებიან. და რა თქმა უნდა, თანამედროვე პიესები ჭარბობს ამ შემთხვევაში, ვერ კლასიკასაც არ ვიწყებენ. ეხლა მე რო ხოვი ახსენეს და ძართული დავალება აღვიათ. ისე გამომივიდა უნივერსიტეტში სენცა კიდევ ასე რომ დავყოთ რა იქნება. უნდა გითხრათ რომ ნათი ალბათ ამას იტყვის, მაგრამ მე მაინც დავამატებდი იმას რომ ვინც აქ შედან, ყველანი მართლა გამარჯვებულები არიან და იმის გამო რომ ჟიური ძალიან დიდხანს მსჯელობს ხოლმე და ძალიან სერიოზულად მსჯელობს, ვის მიანიჭოს ეს მნიშვნელოვანი პრიზი, ხანდახან ეს საათობით მიმდინარეობს ხოლმე მსჯელობა, ამდენად თქვენ სცენაში ძალიან ნიჭიერი ხალხია. და რა ნომინაციები გაქვთ? რა ნომინაციებში არიან გამარჯვებულები? ნათეში აი გეტყვით ახლავე, ქეთიმ აიღო ჯავახიშვილის უნივერსიტეტის სტუდენტია და 2012 წელს აიღო ქალის დრამატული როლის შესრულებისთვის პრიზი. გიორგი კავკასიის უნივერსიტეტის სტუდენტია და პრიზი აიღო მამაკაცის ეპიზოდური როლის შესრულებისთვის და თამარმა აიღო პრიზი 2013-ში სამედიცინო უნივერსიტეტის წარჩინებული სტუდენტი გახლავთ. პრიზი აიღო ქალის კომედიური ჟანრის ეპიზოდური ჟანრის შესრულებისთვის. თუმცა კომედიური ეპიზოდური როლი იყო და ამიტომ ყოველს დამახსოვრდა როგორც კომედიური როლი. და ეს კიდე ამბობენ რომ ძალიან რთულია ხშირ შემთხვევაში კომედიური როლის შესრულება სხვა სირთულეებთან არის დაკავშირებული. ჩვენ ვსწავლობთ ამ ყველაფერს, ვიზრდებით ჩვენს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ვართ პროფესიით მსახიობები. რა პროფესიის ხართ? ესეც გითხარი. მე სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტი ვარ და ანუ რეალურად ძალიან შორს გას მედიცინა თეატრისგან, მაგრამ თერაპიული
გავლენა ორივეს აქვს, ცოტა სამკურნალოს, თეატრსაც ალბათ და ბუნებრივია. დიახ, და სწორედ ალბათ აი ეს საფუძვლები იპოვა ამ ყველაფერში ჩემმა უძირფასესმა რეჟისორმა, რომელმაც ჩემი ცხოვრება ამ თეატრმა და მერე უკვე ფესტივალმა გადააქცია, ასე ვთქვათ, ზღაპრად, იმიტომ რომ მეგონა რომ ვერასოდეს ვერ მექნებოდა ცხოვრებაში ის შეგრძნებები, რაც დაკავშირებული აღმოჩნდა ამ ფესტივალთან. როცა გავიმარჯვე და ჯერ ნომინირებული ვიყავი და შემდეგ უკვე მე ავიღე ნომინაცია, თავი მართლა ოსკარზე მეკონა. ისევე შორს იყო ჩემ წარმოდგენაში აქამდე. აი ესეთი ფესტივალი, ესეთი თეატრალური ატმოსფერო ამ კუთხით და ესეთი საზეიმო განწყობები, რომ მე ნამდვილად ჩემთვის იგივენაირი იყო, როგორც ძალიან ძალიან სერიოზული და ესეთი პრესტიჟული ფესტივალი. თეთრი, მოდი შენ მოგვიყევი შენი წარმატებული სამსახიობო გამოცდილების შესახებ, რამაც ასეთი პროფესიაში ხართ აქტიურად. ანუ ეს ჯერჯერობით აქ რა იქნება მომავალში კაცმა არის ის და ჯერჯერობით მოყვარული სტატუსით ხართ და მოყვარული თეატრის დასის, მაგრამ ძირითადი საქმიანობა, რომელსაც ახლა ეუფლებით, რა არის? კეთილი, ოფიციალური პროფესიით გახლავართ ფსიქოლოგი, მაგრამ ეს მხოლოდ ოფიციალური, რამდენადაც ეს დაგეხმარებოდა. პირველი კურსი და როგორც კი მოხვდი თეატრში, შემიძლია იმ დღიდან თამამად განვაცხადო, ჩემი პროფესია იქცა თეატრი, ხობად ფსიქოლოგია. ძალიან მოხიბლული ვარ, აღფრთოვანებული ვარ ყოველთვის იმით, რასაც ვაკეთებ, იმიტომ რომ ეს არის შესაძლებლობა შექმნა რაღაც განსაკუთრებული. ისეთი განსაკუთრებული, რისი შექმნის საშუალებაც რეალურ ცხოვრებაში არ გაქვს. სცენაზე ყოველი შემძლე ხარ, ყველაფერი შეგიძლია. ძალიან საინტერესოა ის, რომ ფსიქოლოგია ამდენად გეხმარება როლის დანახვაში, მაგალითად დრამატული როლის დანახვაში და ზოგ მეთოდს ხوار გაქვს შემუშავების პროფესიიდან გამომდინარე. ძალიან არის ეს ორი პროფესია ერთმანეთთან მიჯაჭვული. შეიძლება ითქვას, თუ პიროვნების ფსიქოლოგიას კარგად ფლობ, მაშინ იდეალურად შეგიძლია შექმნა შენი როლი. შეგიძლია დაჭდე, ბავშვობიდან იცხოვრო შენს პერსონაჟთან ერთად, მიუხედავად იმისა, რომ ავტორი მის წარსულზე არ წერს. გაიარო ისეთი დეტალები, რომელიც პიესაში არ არის. ეს ყველაფერი განცადო, გაიშინაგნო და მხოლოდ როდესაც იქცევა ნამდვილად, ამის შემდეგ მიაწოდო მაყურებელს. თუ შენ გრძნობ ამას, მაყურებელი ცაუცილებლად იქცევს. ხო საუბრობს როგორც პროფესიონალი მსახიობი. ნახეთ როგორ ლაპარაკობს. მე ვინატრებდი თეატრალურ უნივერსიტეტში ყველა ასე ლაპარაკობდა. ასე ფიქრობდნენ სტუდენტებიც, რომლებიც ეუფლებიან მსახიობის ოსტატობას. წელს რა ფორმით მონაწილეობთ? წელს ვარ კლავ. ისევ დრამატულ როლში ნომინაციაზე იქნებით წარდგენილი თუ შეიცვალა რამე? არ ვიცი ნომინაციაზე მესამედად წარმოადგენენ თუ არა. იმედია წარდგენენ. გისურვებთ ამას. მაგრამ ერთგვარი პიესა სურპრიზი ელოდება მაყურებელს. ამიტომ არაფერია მოგზანდეს. ეს მოგზანდების თემა ძალიან საინტერესოა, ნუ სამთ უნივერსიტეტის თეატრალურ დარბაზში ტარდება, ხო, როგორ თქვი? კი, არაჩვეულებრივი. და ასე დასრულება თავისუფალია, როგორ ხდება დასრულება? ანუ სამედიცინო უნივერსიტეტი გვიდგას მხარში და რეალურად რომ არა ისინი ჩვენი ესეთი წინსვლა ნამდვილად ვერ მოხერხდებოდა, იმიტომ რომ რექტორატისგან იმდენად ძლავრი გვერდშედგო, მაგვაქვს რომ რა ვიცი, არ ვიცი, ბევრ უნივერსიტეტებს უნდა შეშურდეს. დასწრება არის თავისუფალი, იმიტომ რომ არის სტუდენტური და ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ ყველა მოვიდეს, იმიტომ რომ ყველა უნივერსიტეტი, როდესაც მოდის, აუცილებლად მას მოყვება თავისი მაყურებელი, ხო? რეალურად დარბაზს უკვე ავსებს თავისი უნივერსიტეტი, მაგრამ იმ ხელა დიდი ჩართულობაა სხვა უნივერსიტეტების მიმართ, რომ ზოგჯერ ხდება, რომ დარბაზები გადაჭედილი ფეხზე დგანან, ოღონდ ნახონ სპექტაკლები და ეს მე მგონია, რომ ძალიან კარგია სტუდენტობისთვის. ალბათ მაიც სამთ უნივერსიტეტის სტუდენტები ჭარბობენ, მე როგორც ჩემი ალმა მატერია სამთ უნივერსიტეტი, ხო? განსაკუთრებულად. ბატონს უნდა ვკითხოთ მისი ჯგუფის შესახებ, იმიტომ რომ გვითხრა, რომ ჯგუფთან ერთად არის ჩამოსული და იღებს მონაწილეობას. ვისგან არის ჯგუფი დაკომპლექტებული? ალბათ თურქი მეგობრებისგან და კოლეგებისგან, თუ? საელჩო ძალიან გვახმარებს ამ თემაზე. აჰა. ანუ როცა მაგალითად რამე მოგჩერდება დეკორაცია ან კოსტუმი, რა ვიცი, სულ გვეხმარებენ.
თან ქალბატონანათი ეკი და რასაც უფლება აქვს აზრებს ჩვენ რომ კარგად ლამაზად იყოს ჩვენი თამაში კიდე ჯგუფი როგორ შეიკრა თვითონ და მე ეს ჩემი ჯგუფი იყო თურქეთში უნივერსიტეტში და პირდაპირ ისინი ავიგე აქ დავდი ბრავო და მათი შაბეჭდილება როგორია საქართველოსა ესეც გვაინტერესებს იმიტომ რომ სამწუხაროდ მთელი ჯგუფი ვერ მოვიდა ჩვენთან დღეს თუმრად ისი როგორ ჯგუფის წევრებს როგორ მოწონთ აკაურო აუ ძალიან უხარია ძალიან უხარ თან ხინხალი საფრანგეთში ნიშნებიან ეს ინტერგაციებს და თან კულტურები ჩვენი კულტურები არ არის ძალიან სხვადასხვა. ხო და აი საინტერესოა თეატრში როგორ აისახება ეს ჩვენი კულტურები, შენი დაკვირვებით, რამდენად ახლოს დგას ქართული და თურქული თეატრალური წარმოდგენები? Ну, ეხლა მე ისე ვფიქრობ, რომ ეხლა სხვა ქვეყნებიდან რო ჩამოდიან, ისინი ცოტა თამაშებენ ისეთი თამაშები, რომელიც ყველა იცის, მაგალითად შექსპირიდან. მაგრამ მე ისე შევარჩიე, რომ მეთქი ჩვენი კულტურა კიდე ვაჩვენო. აჰა. ეს უფრო кай ნამდვილად. რა შეარჩიეთ? ამ წელს გვაჩვენებთ, მაგალითად ქორწილი როგორ ხდება. და ვიცი და გოგო მაგალითად ხო ნიშნობა უფრო ხო მაქამდე ანუ ქორწილამდე პერიოდში ხო ხო საქმიდან ანუ გამარჯვებით ჩვენი ტრადიცია მოკლედ დღეს ამ წელს ასე იქნება საინტერესოა იმდენად განსხვავებულია თან ის წარმოდგენები რომლებსაც მონაწილეები წარადგენენ რომ ნამდვილად დარწმუნებული ვარ ყველა თეატრის მოყვარულისთვის ძალიან საინტერესო იქნება მე ამ ჯილდოს დაჭერა ესე ოფიციალურად არ და ერთი წამოწმოდია შენ ხარ ნომინაციაში მაყურებელს ვაჩვენებ უბრალოდ გამარჯვებულები არ ვაი მე ბიჩული ვარ კი ბრუნე ძალიან მალე ვაჩვენებ უბრალოდ მაყურებელს ხო მოყვარულ მოყვარულების ფესტივალზე ჩვენ ხოლმე გაგუკეთებ ერთ სპექტაკლს და მისულიყავით. სტუდენტობის მე წამით ავისრულე. სტუდენტობის პერიოდი დასრულდა და თუ თავიდან გავხდებით ხელახლა სტუდენტები მაშინ არასდროს არ არის გვიან. პრინციპში სხვადასხვა უნივერსიტეტებში და ჩვენ ფესტივალში მონაწილეობთ. კიდევ ერთხელ შევახსენე ჩვენ ტელემაყურებელს, როდის იწყება ფესტივალი ნიღაბი? 30 ნოემბერს არის ფესტივალის გახსნა სამედიცინო უნივერსიტეტში, 10-ვე დღე, ანუ 30 ნოემბრიდან იქნება და დაკავებული სპექტაკლებით, ხოლო 10 დეკემბერს TBC გალერიაში იქნება ფესტივალის დაჯილდოება. წარმატება უნდა ვუსურვოთ ყველა ჩვენ სტუმარს, იმიტომ რომ არაობიექტურები ვიქნებით და თქვენ გიგულ შემატკივრებთ ყველას თქვენ ნომინაციაში, თუმცა დანარჩენ მონაწილეებსაც და დანარჩენ უნივერსიტეტებსაც რა თქმა უნდა წარმატებას ვუსურვებთ აქედან. სულ ცოტა ხნით უნდა შევისვენოთ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმრები იყავით და დაბრუნდებით უკვე რეკლამის შემდეგ.